წინასაარჩევნო თავმომრჩველთან შეხვედრა გამართა თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახა კუკავამ. მან ადგილობრივებს საკუთარი პარტიის პროგრამა და პოლიტიკური პრიორიტეტები გააცნო. კუკავას თქმით, 1 ოქტომბერი სააკაშვილის პოლიტიკის დასასრული უნდა გახდეს და 2 ოქტომბერს პრეზიდენტმა რეზიდენციიდან სასჯელაღსრულების დაწესებულებაში უნდა გადაინაცვლოს. თავისუფალ საქართველოს ხელისუფლების დასამარცხებლად ორი მთავარი ამოცანა აქვს: მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე შეთანხმება და მასობრივი არჩევნების არჩევნო ხმების დაცვა. პროგრამაში და მართლაც არის ძალიან ბევრი რამ განსაკუთრებული. თავისუფალი საქართველო ნომერი 1 ნიშნავს დაბრუნებას აფხაზეთში და სამაჩაბლოში და უარს ნატოზე. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც ნიშნავს ქართული ბიჭების დაბრუნებას ავღანეთიდან. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც ნიშნავს ქართული პროდუქციის დაბრუნებას რუსეთის ბაზარზე. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც საუბრობს, რომ ჩვენი ტყეების მესაკუთრე უნდა იყოს ქართული გლეხი.